ოჯახა ხალხო ვაი მე რანაი ეთავართ როგორ ხართ რა შვებით და უმარჯოს ერთი წუთით ცოტა ხან უნდა მიგწიოთ ცოტა ეგში და ორნაბიჩი ვიყავით. ხო იცით მგონი გითხარით რომ ვირუსი მაქვს. უთხარი მგონი ხო? ხო იცით. ჩვენ მიყიდეთ ორნაბიჩი. ნახინ. ესეთებია დანარჩენი. ეს მიყიდე ეს ბარე რა ვიცი ეს თუ გაგისინჯავთ არ ვიცი მომიცი შევარაგოთ და ის არის აკული ახლა ეს გავხსნა ჩეკები დამავიწყდა აი მე ხალხო რა დებილური პარკი მოგცეს ჟელე ჯუჯლის პირველი რიგში ეს ამოვიღეთ კიტრის წნილი ეს აქციაში იყო ხახიე ხო ერთი ეს მოვა ინას აქვს მოვაწყვიტე ნაირად ხელით ო აბა ეს ამას რა ქვია ეთუ ავიც წინიდან ის არ ნათებს შუქი ყველის სოუსი გაცრავად ხანში გადახში შეიძლება დამახველოს ხოლმე შოკოლადის კრემი ორი არაჟანი და მივარდება არაჟანი ორი ცალი. ესეთი. ორი შეკრა ესეთი მონადირული შეროლილი ძეხვი ესეთი. სოსის რო გავს. ვიცით. გეწოდინებათ რა თქმა უნდა. ერთი ესეთი ძეხვი. ესეთი. კიდევ ვიყიდეთ იოგურტი. ეს სენდვიჩის ყველები ვიყიდე. რომლის გასინჯვასაც ვაპირებ. გასინჯოთ. აი ესეთი. ეს სენდვიჩის ყველები. ორი შეკრა ესეთი მაკარონი. ესეთი. ორი შეკრაც სპაგეტი. ამ ეფში გადავიხადეთ 44 ლარი და 60 თეთრი. ნაყენი იყო 9 და ზუსტად არ გამახსოვს ნაყენი. მოდი 9 ლარამდე რა სადღაც. სადღაც ეგრე. ასე და ამგვარად. ხალხო რა მაგარი სიძვირეა დაგაწყდება ნერვები
ქვენთვის მინდოდა ხალხო რაღაცის თქმა და დამავიწყდა. ა ველური მარწყვის გემოთი ყოფილა ეს. ეს ის არა ქვია. იოგურტი. და მოდი დაჯიჭი ცოტა ხან ვილაპარაკოთ. რომელია? 4. ჯერ კლუბის წევრი არ ვარ ხალხო. ო რა. არაფერი ფასდაკლებები არ არის ხალხო. ვითომ ფასდაკლები წამლები. ფასდაკლებებს ეძახიან ვითო. მოკლედ ყველგან როგორ ხურდა მიყრიან ჩანთაში. აჰა. ბარათები, პირადობები, ყველაფერი არ თვიდებს რა ვიცი. ნეტა რომელი ხიდის ქვეშ ვიჯექი, ჰა? 20 თეთრიანები მაქვს. უყურეან დენი. ნახეთ ამას უყურეთ. ოპა. რამდენი 20 თეთრიანები მაქვს? ხახო, ხო, რა მინდოდა თქმა? პარაცეტამოლი როა. სიცხის დამწევი, ხო არის წესით. საერთოდ არ მშველის. წესით და რიგით შედეგი ხომ უნდა მოგცეს. არა, საერთოდ. ნუროფენი თუ არ დავლიე, სიცხე არ მეწევა. ხო. ის მარტო. უნდა ანჭიყიო და. დიდი იქნა. და ვლიო თხოვოდი და. აუ რა кайსუნია აქ. ხახო ისეთი кайსუნია აქ რო რა ვიცი. чудо эти ещё на гацнжу халхо თქვენთან ერთად ბეკონია აქ. ყველს ხალხო ამ ბეკონზე არ დაგკვირვები ვარ. ეს რა უბედურება არა, ნაირეთი ხსნება კაცო. აა ესე. გავიქე. დედა, ამ ყველს ბეკონი აქვს. გასინჯო. ნახე, ეხლა ვაპირებ. მაი მაი აკავია. კიმგელია. ხო. აკავია ხალხო. ეს ძალიან დიდი. ძუეთი ბევრი იდეს. აი. ორ ჩალიერებით.
გულიცება ერთი ცალს გაქვს 8 ცალი დევს შიგნით სენდვიჩის ყველია ესა აი ესე უნდა გახსნა, რეგრე არა. აი აქედან უნდა გახსნა. ეს ხათა შორი შეგდილა მაგარონზე დაადო. კი. გემრიელი. კი. მოგეწონა? ახლა ეს 64 ლარის რა იყო? რეზიდენტი ყოფილა. და ყველაფერი აწერია რუსულად ხალხნო რომელიც არ მომწონს ქართულადაც უნდა ეწეროს წესით მე ვიპოვე ქართული დაწერილობა ნაწერები მარა წვრილად აწერია შეძობებით მომავალ ვიდეომდე. აბა ჰიდა ბაჰუ. კარგად. კარგი დღე. ხო.